Წაგიკითხავთ ერთ პატარა უთხრობას კრებულიდან რეალია. უთხრობის სათაურია „კლიავე“. შენ ბავშვს მიხედე, მე მაღაზიაში კარაქს ვიყიდი. უთხრა 17 წლის ესხა ქმარს, 18 წლის ნიკას. კარგი, დაეთანხმა ნიკა და მზერა გაადევნა ცოლს, რომელმაც ქვაფენილიანი ქუჩა იბერდა და ქვეთა და მარკეტში შევიდა. საბავშვო ეტლი ტროტუარის შუაში იდგა, გამბელ გამოკლეს ხელს უშლიდა. მაგრამ მანქანების თვალიერებით დართული ნიკა ამას ყურადღებას არ აქცევდა. სანამ ვიღაც არ დაეჭახა და კინამღა არ ააღიროა. შვილმა გაიღვიძა და წამოიტირა. ნიკა მეც ჩახედა. ბავშვების ბავშვს, როგორც პატარა ლუკას ეძახდნენ, მატყუარა პირიდან გამოვარდოდა. მატყუარა გინდა მამიკო გულჩვილად მოეფერა შვილს და ხელახლა ჩაუდო პირში. გაჩვენებულმა ბავშვმა გატაცები დაეწყო წოვა და თვალები კვლავ მიიღო. ნიკამ ისევ ქუჩისკენ გადაიტანა ყურადღება, თუმცა იმასაც მიხვდა, რომ ეტლი სულ ადგილას ჰქონდა გაჩერებული და გადააყენა. ხალხის ნაკადს გაარიდა. რაც კიდულობს ამ ნახანს, გაიფიქრა და უკმაყოფილო გამომეტყველებით დამეგზა მარკეტის შესასვლელისკენ ყურება. ადამიანები შედიოდნენ და გამოდიოდნენ. ესმა კი არ ჩანდა. მართალია, რომ ამობენ, ქალი ბაზარში და მაღაზიაში მარტო არ უნდა გაუშვა. ცოლის ლოდინში ნიკას მწყნარებზე მოვარდა. ზესაცა ერთსაც დააწყუნებდა. ეს რომ შენიშნა, ბავშვი კედლის შტირში გადაიყვანა. კედელს მიეყვნა და მზერა კვლავ მარკეტისკენ მიმართა. უნებურად იქიდან გამოსულმა ლამაზმა გოგომ მოსტაცა თვალი. იგი ესხმაზე ერთი-ორი წლით უფროსი იქნებოდა და უფრო ლამაზიც იყო. გოგონა ქუჩის გარდა მიდიოდა. მერე თითქოს რაღაც შენიშნა და სხარტად გადმოვიდა მეორე მხარეს. ნიკა და ათიოდე ნაბიჯზე ტროტუარის პირას ღია დახრი იყო, სადაც ხილეულს კიდნენ. დახმისთვის წინ დახელად მიებუდებინათ ხილი ცავსე ხუთები. გოგონა ამ დახთან შედგა, შეათვალიერა ხილი და რაღაცის კიდვა დააპირა. ნიკა თვალმოუცილებლად მიშერებოდა. მერე ერთი დახედა ერთს, მიატოვა მძინარე ბავშვი და დახთან მივიდა. გოგონა მაწონილი ქლიავი გამყიდველს თავის პარკში ჩააგდებინა და სწრაფად გაშორდა იქაურობას. ნიკა ერთხან დაბრუნდა და კედელს მიყნობილმა განაგრძო ლოდინი. ესმა კვლავ არ ჩანდა და უეცრად ეაზრა, ერთ-ორ კილო ქლიავს მეც ვიკიდიო. საფული ამოიღო, ჩახედა ფული ეცოტაო და შემოყვანდა, მაგრამ პირში ქლიავის გემო მომგდარმა მაინც კიდვა გადაწყვიტა. ერთ პირაში მშობლებისგან ფულს ელოდა, მანამ და როგორ მე გავიტან თავს. მშვენიერი ქლიავი იყო ახალ დაკრეფილი, მსხვილ-მსხვილი, ზომიერად მწიფე. ორი კილო იყიდა და ყრამოფილი მოკუნდა ბავშვთა. ლუკას გაგვიძებოდა, საწოლარა კვლავ გამოვარდოდა პირიდან, მაგრამ არ ჭირიულობდა, მშვიდად იწვა. მამის დანახვა გაუხარდა, ტრედის ხუნდივით აღუბრუნდა. ნიკა ერთმანეთზე მიდებულ თოთო მუჭებზე შეეხო, აღუ-აღუ უთხრა და ბავშვის გერების სასაცილო მიმიკით განმეორა. ამასობაში ესხას გამოჩნდა. რას აკეთებდი ამ ნახანს? რავი, რიგები იყო, ნახე რა კარგი ქლიავი ვიყიდე. ქლიავი? მეც ვიყიდე. შენ რას ვიდულობდი? რა ვიცოდი, შენ თუ ვიყიდდი. ბავშვთან დაკტოვედა, შენ თქვი კარაქს ვიყიდიო. ყველაფერს ხომ არ ჩამოგიტვლიდი? არ ვიცოდი, ქლიავის კითხვას თუ აპირებდი. მეც რას ვიფიქრებდი? კარგი, რაც არის არის, ჭამოთ და ჭამოთ ქლიავი, სხვათა შორის ჩემი ნაკიდი ჯობია. არც ესენია, ცუდები. ხო, მაგრამ ამდენს ვერ შევჭამ, გაფუჭდება. გაფუჭდება და შენი ბრალია, რა გეჩქარებოდა, დამლოდებოდი და მერე გეკიდა. ესხმა მერტი ჩახედა თავის პარკს და ერთის სახელურს მოქიდა ხელი. ბავს ხუთი მზრულად დაუსწორა და დაიძრა. რამდენიმე ნაბიჯის შემდეგ უცებ შედგა. ფუ, ზეთის კიდვა დამავიწყდა. ამ ნახანს მაღაზიაში ყავიდა. ნიკამ უკმაყოფილოდ გააჩნია თავი. რა უცნებელია ახლა ზეთის კიდვა. არა, აბა, კარტოფილი რითი შევცვა? ესხმა მხურდა ფული ამოჩხრიკა საქურიდან და სახეცამოწითლებულმა კვლავ მარკეტს მიაშურა. ნიკა ხილის გამყიდველთან მივიდა და სთხოვა. ცოლსაც უკვიდია ქლიავი და ეგრე დაებრუნოთ. გამყიდველს არ უჩირეულია. ქლიავი ყურში ჩაყარა და ფული მისცა. ბავშვის ტირილზე ნიკა სირბილი დაბრუნდა უკან და თვალცხრემლიანი პატარა ლუკა ეტლიდან ამოიყვანა. ესმაც მალე გამოვიდა მარკეტიდან. პარკი ერთში ჩადო, ბავშვი თვითონ დაეკავა და დააშოშმინა. ჩრდილის მხარეს გადავიდნენ, ბავშვის ფერებაფერები არხიანად გამოსცია შინისაკენ. ერთი გარეცხე ის ქლიავი, უთხრა ნიკამ ესმას დასადილებს, ძალიან მინდა. ო, სულ დამავიწყდა, ახლავე გავრეცხავ და მივირთვათ. ცივი წყლით გარეცხე. კი, მაგრამ ვერ ყოლო, საწაიგე პარკი, შენს პარკში არ დევს? მე მარკეტში რომ შევედი, დავობრუნდი.